Ok, ça me bute. Très bien de la vidéo aussi. Tu es un grand workshop sur les pompes sur Mars. Chaque construit ce objet. Car au suite, personnage ici à l'arrêt. Puis on l'écrit modé très grave que tout. Tu es objecté. Tu es arrêté cet objecté. Romain Lister a arrêté votre tamachie. Ta histoire d'adro ne bismir. Tu es mon aquatique. Chez Gulia, chez Kunat. Scénachie. Ta vous me prenez de masse. Mais ça, tu trouves. Est-ce que tu fonctionnes ობიექტი გავაკეთოთ, საჭირო ეს ობიექტი იყოს პრეფაბი. პრეფაბი როგორც ვთქვით არის წინასწარ გამზადებული რაღაც რთული ობიექტი, რომელიც შეიძლება მერე ოდესმე დაგჭირდეს თამაში ნებისმიერ დროს და ნებისმიერ დროს შევქმნათ. ჩვენ გვაქვს სპრაიტები, ტყვიის სპრაიტი. ეს არის ეს ობიექტი. მოდი აი ეს ობიექტი, ახსოვთ ნულიდან პოზიციაზე. დავაწყოთ sprite. ან არაქს მნიშვნელობა. დავაწყოთ prefab. ტყვია არის ესე იგი ტყვია შედგება sprite-ისგან და rigid body-ისგან. Rigid body-ისგან იმიტომ შედგება, რომ ჩვენ ამ ტყვიის როლას ვაპირებთ ფიზიკის ძალის საშუალებით და შესაბამისად იმისათვის, რომ ფიზიკის სიმულაცია იმუშაოს და ობიექტი ფიზიკის სიმულაციაში იყოს, საჭიროა მასზე იყოს rigid body კომპონენტი. Rigid body 2D. მოდი ჩვენ ტყვიას დავარქვათ სახელი bullet და მას დავაგდოთ rigid body 2D. Rigid body 2D აუცილებლად უნდა იყოს დინამიკური, იმიტომ რომ მასი გრავიტაცია მოქმედოს ან ნებისმიერმა ძალამ, force-მა, velocity-მა ჩქარება, მაგრამ მისი გრავიტაციის scale უნდა იყოს 0. იმიტომ რომ ტყვია ყოველთვის სწორხაზოვნად უნდა მოძრაობდეს, ჩვენ თამაში ეს რომ 0 არ იყოს, ტყვია აუცილებლად ბოლოში სადღაცას ჩამოვარდება. ეს რა თქმა უნდა არ არის ასურული, რადგან თამაშებში, ძირითადად თამაშების ძირითად სახეობებში ასეთი ქცევა არ არის. მოდით დავყვანოთ 0. ეს ობიექტი, ბულეტი, არის უკვე მსად, ტყვია. მოდი შევინახოთ ის როგორც პრეფაბი. მოკიდოთ ხელი, მივიტანოთ ფაილურ სისტემაზე და შევხედოთ, რომ გვაქვს ჩვენ უკვე ტყვის პრეფაბი. ბულეტი არსებული სცენაზე წავშალოთ. ესე იგი, ბრუნდებით კოდში და ჯერ პერსონაჟს დავუწეროთ ერთი ფუნქცია, რომელიც უზრუნველყოფს მაუსიდან ინფორმაციის შეტანას. ანუ მაუსის პირველ ფილაქს, როდესაც დავაწყობთ left mouse button down-ს, მაშინ უნდა გავისროლოთ ჩვენი იარაღიდან. ესე იგი, დავწეროთ shoot input. To input 30 get mouse button, get mouse button down და get mouse button up. ეს უბრალოდ იგივეა რაც get button down. ოღონდ ამ შემთხვევაში კონკრეტულად mouse-ზე შეგვაქვს ინფორმაცია get mouse button down, ან როდესაც ერთხელ დავაწყობთ, ერთხელ უნდა ვისროლოთ. ამ ფუნქციის პარამეტრად გადაიცემა mouse-ის ღილაკების რიგითობა. მაგალითად, თუ ჩვენ ნულს გადავცემთ, ეს არის მაუსის მარცხენა ღილაკი, ხოლო თუ ერთს გადავცემთ, ეს არის მაუსის მარჯვენა ღილაკი. მოდით მაუსის მარცხენა ღილაკის დაჭერაზე იყოს სროლა. Shoot input. ავიტანოთ update-ში. იმისთვის, რომ იყოს მოქმედებაში ეს ფუნქცია. ესე იგი, ახლა როგორ ვიქცევით? გადავდივართ იარაღზე, weapon object-ზე და weapon object-ს წერთ ერთ ფუნქციას public სამასაც, ეს არის shoot. ხოლო აი ამ ფუნქციას shoot გამოვიძახებთ player's action-ის ღილაკს დაჭერაზე. Mouse-ის ღილაკს დაჭერაზე. ესე იგი weapon object წერტილი shoot. ანუ როდესაც mouse-ის ღილაკს დავაწყობთ, მოვა აი ამ if stash-ში და weapon object-ისთვის გამოვიძახებს shoot ფუნქციას. აი ამ shoot ფუნქციას. Shoot ფუნქციაში კი გავაკეთოთ შემდეგნაირი იმპლემენტაცია. პირველ რიგში ჩვენ გვჭირდება რეფერენს ტყვიაზე, რომ იარაღმა შექმნეს ტყვია ნებისმიერ დროს, ანუ სროლაზე. ამისათვის ჩვენ გვჭირდება ტყვის რეფერენსი, ან ტყვის პრეფაბის რეფერენსი, აკეთებთ შემდეგნაირად. public game object
ნებისმიერ game object-ი, როგორც ვიცით, არის game object class-ის ტიპის bullet prefab. Bullet prefab-ი გვაქვს უკვე weapon-ზე, დაბრუნდეთ ჩვენს კოდში, editor-ში და აღნიშნოთ weapon object. Weapon object-ს გავუსვით ერთი ველი bullet prefab ცარი game object-ის. ვიღებთ აი ამ bullet prefab-ს Tyler system-დან და ვაბავთ ჩვენ objects. როგორც ხედავთ, მიება პატარა კვადრატის ნიშნით, ეს ნიშნავს, რომ ჩვენ მიმდული გვაქვს bullet prefab-ი. დაბრუნდეთ ისევ კოდში და მოდით ახლა კოდიდან შექმნათ game object-ის სცენაზე. ამას აკეთებს ესეთი ფუნქცია instantiate. instantiate-ს გადაეცემა სამი პარამეტრი. პირველი ეს არის რეფერენსი ობიექტისა, რომლის კლონიც უნდა შექმნათ bullet prefab-ი. მეორე გადაეცემა პოზიცია, სადაც უნდა შეიქმნას, ხოლო მოდი სანამ ამას დავწერთ, ჩვენ პოზიციისთვის კარგად ვიცით რა გვაქვს. ეს არის weapon-ის შვილი ობიექტი bullet spawn-ი, რომელიც აგერ გვაქვს და მოდი ეს ობიექტიც გადავცეთ ჩვენ weapon-ს. ამიტომ ამისათვის შევდივართ ჩვენ weapon class-ში და ვაცხადებთ ესეთ ცვლად bullet spawn object. ვუნდებით weapon-ში გაჩნდა ერთი bullet spawn object-ი, ეს შეგვილია აი ეს გადათრევით ასევე მივაყოთ. ანუ ჩვენ გვაქვს ტყვის რეფერენსი, რომელიც არის ფაილურ სისტემაში, ანუ prefab-ი bullet spawn. ეს არის წერტილი, საიდანაც ჩვენ სადაც ტყვია უნდა გავაჩინოთ. დაბრუნდეთ ესე ვუნდებით instantiate. პირველი პარამეტრი ობიექტზე რეფერენსი, ანუ prefab-ზე რეფერენსი, რომლის კლონიც გვინდა შევქმნათ. მეორე პარამეტრი პოზიცია, ამის, ესე იგი bullet spawn object-ის position-ი, აი ამ ობიექტის, აი ამ ობიექტის transform-ის position-ი, ანუ ზუსტად ეს პერსონაჟი სადაც არ უნდა წავიღოთ, ეს ყოველთვის ეს ტიპი იქნება. და rotation, ანუ როგორი როტაციით გაჩნდა საქარი, ესეთი quaternion rotation. როგორც ვთქვით, ნებისმიერი rotation არის quaternion-ის ტიპის, აქ ჩვენ შეგვიძლია სპეციალური კუთხე გადავცეთ და იმ კუთხით დაისპავნება, მაგრამ თუ გვინდა რომ 0-0-ით დაისპავნოს, ანუ სტანდარტულად როგორც შექმნით, წერთ ასეთ რამეს: quaternion identity. quaternion identity არის identity-ის, ასე ვთქვათ, როტაცია, ეს არის 0-0-ზე. ესე იგი ჩვენ გვაქვს player action-ში shooting ფუნქცია, რომელშიც ვიღებთ დაჭერილია თუ არა, დაიჭირა თუ არა mouse, შემდეგ ვიძახებთ weapon object-ის, რომელიც მიბმული გვაქვს shoots და shoot-ი აკეთებს bullet prefab-ის instantiate-ს და bullet prefab-ი მოცემული გვაქვს public-ს და ასევე მისი დასპავნების პოზიცია. მოდი დაბრუნდეთ და ნახოთ რას გააკეთებს ჩვენი იარაღი. ესეი, როგორც ხედავთ, მაუსის დაჭერაზე, სადაც აი ეს ობიექტია, ტყვიებს აჩენს, მაგრამ ეს ტყვიები რა თქმა უნდა ჯერ არაფერს არ აკეთებს, არც მოძრაობს, არც ისვრის და ასე შემდეგ. როგორც ხედავთ, ნებისმიერ მაუსის დაჭერაზე გაჩნდა ბულეტი, რომელსაც ჩხილებში უწერია კლონი, ეს ნიშნავს, რომ ის არის prefab-ი, prefab-ი დაკლონილი, ანუ ეს ბულეტი იგივე არაც ეს ბულეტი, ანუ რეფერენსად აღებული არის აი ამ ბულეტის თვისებები, ფორმა და ასე შემდეგ. მოდით ახლა გავისროლოთ ჩვენი ტყვია. ესე იგი, პირველ რიგში სროლისთვის ჩვენ გვჭირდება ჩვენი პერსონაჟის მიმართველი, სროლის მიმართველი. ანუ თუ ჩვენ მოვდივართ, ვიხედებით მარჯვნი, უნდა გავისროთ მარჯვნი, თუ ვიხედებით მარცხნი, უნდა გავისროთ მარცხნი და შესაძლოა მაღლა, უნდა გავისროთ მაღლა ზემოთ. ამისათვის კარგი იქნება გავარკვიოთ პირდაპირ weapon-ში, ან თუნდაც გადმოცეთ player-დან პარამეტრი site ვიყურებით, ანუ თუ ჩვენ თუ გახსოვთ ჩვენ შევისწავლეთ ესეთი პარამეტრი transport scale-ი, scale-ი თუ არის -1, ესე იგი x-ში ბრუნდებით x ღერძის საპირისპიროდ,
და თუ არის დადებითი, მაშინ მინუსი საპირისპირო თანუ პლუსში. ამ მიდგომას ჩვენ ვიყენებთ player action-ის მოძრაობაში, როგორც ხედავთ, local scales ჩვენ მართავთ აი ამ კლავიატურაზე მოძრაობის ღილაკით. ანუ ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ local scale-ი გადავცეთ შუთ ფუნქციას, local scale-ის x პარამეტრი და შუთ ფუნქციას უკვე ეწოდინება, რომ ხარისავართ მიტრიალებული. ესე იგი, ამისათვის შუთ ფუნქციას გადავცეთ ერთი ჩვილოვანი პარამეტრი shoot direction. shoot direction-ი შეგვიძლია პირდაპირ transform local scale წერტილი x. მოდით ფიზიკის გამოყენებით გავისროროთ ყველა შესაბამის მიმართულებით. instantiate-ი კი ქმნის ბულეტის ობიექტს, მაგრამ ეს instantiate-ის პროტოტიპი ხედავთ გვიგულებს game object tips, ანუ თუ instantiate-ს გამოიძახებთ, იგი დაგვიგულებს იმ clones, რომელიც კონკრეტულად იმ დროს შეიქმნა. ამისათვის მოგცეთ ასე. მოდით ეს ყველაფერი, ეს instantiate-ი დავაბრუნოთ ერთ game object-ში, დავიმახსოვროთ bullet, მივანიჭოთ instantiate, მაგრამ instantiate-ი აუცილებლად და დავიყვანოთ game object-ს. ეს ძველ ვერსიებში იყო ასე. ალაფერიქს, ესე იგი, ბულეტს მიანიჭოთ instantiate. ჩვენ ღილაკს რომ დავაწვევით და სროლას შეასრულებს იარაღი, როგორც ისიც ჩნდება სცენაზე ტყვიის კლონი, ნებისმიერ ტყვიის კლონი, რომელიც აი ამ ფუნქციის გამოცხადების შედეგად შეიქმნება, არის აი ეს ბულეტი, ანუ შექმნის დაგვებურებს ბულეტში. მოდით ბულეტი უკვე ამოძრაოთ ფიზიკის საშუალებით. ჩვენ ვიცით, რომ ბულეტს აქვს rigid body, ანუ ჩვენ rigid body-ს უნდა მივწვდეთ. ბულეტ წერტილი, ჩვენ ვისწავლეთ get component ფუნქცია, რომელიც შესაბამის ტიპზე დაყვანილ კომპონენტს გვიბრუნებს ნებისმიერ game object-დან, თუ მას აქვს. ესე იგი, ბულეტ წერტილი get component rigid body 2D. ჩვენ უკვე გვაქვს აი ამ ფუნქციით, აი ამ rigid body 2D tip, ule certain rigid body 2D, რომელიმე კლონის IS კომპონენტი. წერტილი add force. ანუ რაღაც ძალა მივცეთ, მაგრამ მოდი სანამ ამას დავწერთ, გამოაცხადოთ ერთი public ტიპის public float ტიპის სროლის ძალა, რომელსაც გარედან მივანიჭებ. Shoot force. ესე add force, force-ი არის ვექტორი, new ვექტორ, ესე იგი ვისვლით ჰორიზონტალურად, პირდაპირ shoot direction-ი, რომელიც არის ან მინუს 1 ან 1, გავამრავლოთ ჩვენ shoot force-ზე. იმიტომ რომ shoot direction-ი უზრუნველყოფს ძალის ვექტორის მიმართულების x ღერძის ნიშანს. ანუ თუ მარცხნივ ხედავთ shoot direction-ი კი მინუს 1 და shoot force-იც შესაბამისად მინუს 1, და თუ პირიქით დადებითი, ესე იგი დადებითი. მეორე პარამეტრი გადავცეთ 0, რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ჩვენ y ძალა არ გვაინტერესებს. როცა შესაძლოა ვისვლით ჰორიზონტალურად. მოდით დავბრუნდეთ კოდში. ჩვენ არ ვისვლით ჯერ, რადგან ან ტყვეები არ მოძრაობენ, რადგან shoot force-ი არ მიგვინიჭებია. მოდი shoot force-ი იყოს 1000. ანუ 1000-ით ვისროლოთ ტყვია. როგორც ხედავთ, ჩვენი პერსონაჟი მარცხნივ წასვლის ასწავლის, მარცხნივ, მარჯვნივ წასვლისას ისწავლის მარჯვნივ. მაგრამ რა მოხდება, როდესაც ზემოთ ვისვლით? ზემოთ სროლა ჯერ არ დაგვიწერია, ისე-ისე ჰორიზონტალურად ისვლის. ამიტომ საჭიროა გავითვალისწინოთ ზემოთ იარაღის ზემოთა წევას. ვრუნდებით ვეაპონში. ჩვენ გვაქვს ესეთი ფუნქცია ვეაპონში, rotate ვეაპონ, სადაც ჩვენ კონკრეტულად აი ამ იარაღის როტაციას უცვლით კუთხეს, ანუ ან არის 90, ვისვლით ზემოთ, ან არის 0. ჩვენ გვჭირდება ზუსტად აი ეს კუთხე, არსებული კუთხე. ამიტომ მოდით დავადგინოთ და როდესაც დავადგენთ, რომ იარაღი ან ზემოთ ისვლის, ან არის ისვლის, ეს ინფორმაცია შევინახოთ. ჩვენ გვაქვს ესეთი შექმნათ ესეთი ცვლადი q
current rotation flag. Current rotation flags მივანიჭოთ rotate flag. Rotate flag-ი ყოველთვის მიანიჭება, ის false იქნება თუ true იქნება და შესაბამისად დავიმახსოვრებთ ჩვენს კლასში ამ ფლაგს. ესე იგი, ბრუნდებით შუთ ფუნქციაში. ჩვენ დავწეროთ ასეთი შემოწმება. Two current rotation flag, ანუ თუ ჩემი იარაღი ის არის ატრიალებული ზემოთ, ანუ ზემოთვის. ამ შემთხვევაში მოდით აი ეს add force ფუნქცია გადავაკეთოთ არ შემდეგნაირად. შუთი იყოს არა x-ი, არამედ y-ი. ხოლო x-ი იყოს 0. და y-ის შუთში, ანუ შუთ direction y-ის მიმართულში ჩაუწეროთ უბრალოდ შუთ force, იმიტომ რომ შუთ direction-ი აქ აღარ გვჭირდება, რადგან ზემოთ მიმართულება არის მხოლოდ ერთი დადებითი. თუ არ არის ეს იარაღი ამოტრიალებული, ესე იგი ზემოთ თუ არ ვისვრით, მაშინ რას წეღან დავწერეთ, ვისროლეთ ჰორიზონტალურად. მოდით დავბრუნდეთ კოდში, ედიტორში და ვნახოთ რა მოხდება. ესე იგი, ვისვრით ჰორიზონტალურად და ვისვრით ზემოთ. როგორც ხედავთ, ყველაფერი სწორად მუშაობს. ზემოთ აწევისას ისვრით ზემოთ. ესეც სულ ეს იყო ახლა ის.